სამშაბათი დღე საღამოს 20 საათი თბილისის დროით და ყოველას წორება მთელი მსოფლიოდან აქვს ჩვენს გადაცემაზე, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რასაც სხვები არ ფიქრობენ, არათუ საუბრობენ. ჩავაფიქრებთ. აუცილებლად. სხვათაშორის ძალიან ხშირად, განსაკუთრებით მათთვის, ვინც უცხოეთში ცხოვრობს ან აქვს ხოლმე შეხება ჩინურ კვარტლებთან, სთავაზობენ ხოლმე პატარა ღვეძლებს, სადაც სურვილები არის ჩადებული. სხვათაშორის, ცოტა ხნის წინ გავსინჯი ასეთი ღვეძლი და დაახლოებით ასეთი შინაარსის ტექსტი ამომივიდა. თქვენს ამჟამინდელ მიზნებს წარმატებით განახორციელებთ. მე მართლა ძალიან ბევრი მიზანი მაქვს, მაგრამ რაზე არის საუბარი და არსებობს თუ არა მოკლე გზა, როგორ უნდა მივიდე მიზნამდე? ამ თემაზე სალაპარაკოთ დღეს მე და ინგა, შევიკრიბეთ თქვენთვის. გამარჯობა ნინო, გამარჯობა ჩვენს მაყურებლებს. მოკლე გზა მიზნისკენ. არსებობს ასეთი რა? დიახ. ძალიან მოკლეა თუ ისე რა? აა, გაჩნია მიზანს. საერთოდ ადამიანმა რამხელა მიზანი უნდა დაისახოს, რა გეგმით უნდა გაწეროს, რა კალენდარულ ვადებში უნდა ჩაატიოს, თუ არ არის საჭირო უბრალოდ თქვას, რომ მე მინდა კოსმოსში გავფრინდე და შემდეგ ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ კოსმოსში გაფრინდეს. მაინც გინდა არ გინდა უნდა გეგმა გაწერო და გარკვე შენ გინდა კოსმოსში გაფრინდე 90 წლის ასაკში, თუ ხვალ გინდა, ხო არის ხო? შეიძლება ამის კორექცია გავაკეთოთ ჩვენი მიზნების? რაც უფრო კონკრეტულად ჩამოვაყალიბებთ მიზანს, მისკენ მიმავალ ნაბიჯებს და ასევე დროს, რა თქმა უნდა შეიძლება ცხოვრებამ თავისი კორექცია შეიტანოს, მაგრამ ნათქვამია ასეთი ბრძნული აზრი, რომელსაც ვეთანხმები, რომ ყველაზე ცუდი და უღიმღამო გეგმაც კი გაცილებით უფრო კარგია, ვიდრე საერთოდ გეგმის არარსებობაო. ანუ გეგმა ასეთი საჭიროა? რა თქმა უნდა, ნებისმიერი საქმისათვის საჭიროა გეგმა, რომ მიცოდე რას აკეთებ, რა თანამიმდევრობით აკეთებ, რა დროში აკეთებ, რა გჭირდება იმისათვის, რომ ეს გააკეთო. და ასე შემდეგ და მე მაგალითად მახსოვს, რომ ბავშვობაში мама მაიძულებდა ყოველი დღის გეგმა შემედგინა. ავთქე დილის 8 საათზე. 8 საათსა და 10 წუთზე გამოვიხეხო კბილები. 8 საათსა და 15 წუთზე ვისაუზმო. 8 საათსა და 20 წუთზე ჩავიცვა. 30-ზე გავიდე და წავიდე სკოლისკენ. ეს ფაქტი ისეთი სამხედრო სიმკაცრით ყოფილა თქვენი გეგმა. ხო, მაგრამ სიმართლე რომ გითხრა, სწორედ ამის შემდეგ შემძულდა გეგმების შესრულება. რამდენად სწორია ზოგადად, რომ თავიდანვე შევაჩიოთ ადამიანი გეგმასთან ურთიერთობას და რამდენად რთული უნდა იყოს ეს ყველაფერი. მერესოდეს ვერ ვეტეოდი, მოდი ისე ვთქვა და იმიტომაც შემძულდა. ა შენი შინაგანი ბავშვი აპროტესტებს აი ამ კაცრ იმებს, ჩარჩოებს. არა მარტო ბავშვი, ზრდასრულიც ჩემში აი ამ ჩარჩოებს აპროტესტებს. ა ესე იგი, გეგმა რა თქმა უნდა საჭიროა, აუცილებელია და ასეთი ძალიან მკაცრი ჩარჩოები შეიძლება, ნუ, როდესაც სკოლაში დადიხარ და გასაგებია, რომ 8-ზე უნდა ადგე და 5 წუთზე კბილები გამოიხეხო და ასე შემდეგ, ალბათ ესეც საჭიროა. და პრინციპში, რომ არც მოსთხოვო ბავშვს, ამას მაინც აკეთებ. შენ აგიყენებია შენი შვილების სკოლაში და გაგიგზავნია, ხო? ამას ხო აკეთებ მაინც გარკვეული თანამიმდევრობით, გარკვეულ დროში ჯდები, ხა 2 წუთით ადრე იქნება თუ გვიან, დიდი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ეს მაინც არის. და თანს უყურე ადამიანების უმრავლესობას, თავისი გრაფიკი მოწყობილი აქვს ან სამსახურის გარშემო, ვინც ვისაც ესეთი თქვათ 9-დან 6-მდე სამსახური აქვს, ხო, პირობითად რომ თქვათ, ან სწავლის ან ბავშვების გრაფიკის გარშემო, იმიტომ რომ სტრუქტურირებულია, გინდა არ გინდა, ხო, ამ დროს დასვენება გვაქვს, ამ დროს დგებით, ამ დროს გამოვდივარ სკოლიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გაცილებით უფრო ძნელია ამ თავისი დროის სტრუქტურირება იმ ადამიანებისათვის, ვისაც ვინც ფრილანსერები არიან, ვინც თავის თავზე მუშაობენ და ვისაც არ აქვს აი ეს უკვე ბავშვიც გაიზარდა და მის გრაფიკზე აღარ ხარ აწყობილი და მოწყობილი თავის თავად და შენი პროფესია და სამსახურიც არ მოითხოვს აი ასეთ სიზუსტეს. და ეს ერთის მხრივ თითქოს ძალიან კარგია, იმიტომ რომ თავისუფალი ხარ, ხო, და შენ გეგმავ შენს დღეს და განრიგს, მაგრამ მეორეს მხრივ ეს გვაზარმაცებს და აი ამ სტრუქტურიდან გვაგდებს თითქოს. რუტინული ხდება რეალურად, რომ ვთქვათ, ხო, ეს ყველაფერი, როდესაც არ გაქვს გაწერილი ან გაწერილი გაქვს ერთი და იგივე მექანიზმი, რომელიც უნდა ატრიალო და ატრიალო. შეიძლება ერთი კვირის შემდეგ გადაგინდეს საერთოდ და აღარ ჩახედო ამ შენს გეგმას. ამ მესმის შენ ასეც საჭიროა. მე მეც ასეთი ადამიანი ვარ, რომ ერთი და იგივე სკეთება წინდება ძალიან მალე.
ხო, მაგალითად პროგრამებს არ ვატარებ, ცოცხლად ვიყენებ ჩანაწერებს, იმიტომ რომ ერთხელ თუ დიდი ინტერესი და ენთუზიაზმით ვუდგები ამ თემას, მეორე უბრალოდ არ მოსაწყენი ხდება, მესამედ საერთოდ არ მაინტერესებს და მეოთხედ უკვე უბრალოდ ვერ ვატარებ, იმიტომ რომ ну არ მიყვარს ეს ერთი და იგივე ეს განმეორება. მაგრამ აქ სხვა რამეზეა საუბარი. გეგმები და მიზნები არ არის რუტინული. თუ მიზნები არ არის რუტინული და მიზანი ხო ყოველთვის ახალია, ხო? აი ეს მინდა ვთქვა, ამ გადაცემის შექმნა მინდა, მერე კიდევ რაღაცა ახალი განვითარება, მერე კიდევ რაღაც ახალი. და შესაბამისად მიზანი ახალია და მისკენ მიმავალი გეგმაც ახალია. არ არის ის ყოველდღიური, ჩემ ცხოვრებაში ყოველ შემთხვევაში ასეა. და მე დაკვირვებული ვარ ერთ რამეს. ვთქვა, მაქვს 1000 საქმე, საყოფა ცხოვრება ყოველდღიური, განსხვავებული ასე შემდეგ. თუ კი მე ეს საქმე და ეს გეგმები დავწერე და დავიტანე, მათ შორის მიზანიც, ხო? ქაღალდზე ან დაფაზე, ხო? ეს უკვე თავში მაქვს, მუდმივად მახსენდება. კი ბატონო, შეიძლება დღეს არ გავაკეთო, შეიძლება ხვალ არ გავაკეთო, არის ისეთი საქმეები, რომლებიც გარკვეულ დუმარებას მოიწონს. სტუპორი არის რუსულად ეს სიტყვა და ქართულად არ ვიცი. გაშეშ გასპინგსტი და მარადისობას გახურებ, ხო, იმის მაგილად რომ გააკეთო გასაკეთებელი. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს იქ წერია, არ ვშლი ხოლმე და თუნდაც 2-3 თვის შემდეგ მე ამას გავაკეთებ. მაგრამ თუ არ დავწერე, ის რადგან მეძნელება რომ გავაკეთო, ისე კარგად მივივიწყებ და მივაფუჩეშებ და არ მივაყურადებ თუ როგორ ავთქვა, ხო? და ამით ხო ჩემი საქმე გუჭდება ისე. აი მოდი პრაქტიკული მიმართულებით რომ განვეხილოთ. ვთქვათ და ეს მარტო ვთქვათ არ არის. მე ნამდვილად ვფიქრობ და ერთ-ერთი მიზანია რომ მქონდეს ჩემი პატარა კაფე. რამდენად შეიძლება ან როგორ უნდა მივიდე იმისკენ, რომ მე მქონდეს ჩემი კაფე. შეგვიძლია დავუშვათ, აი ფურცელი და კალამი მე მზად მაქვს, მოვემზადები და მივიღებ შენ გარჩევებს ეს როგორ დავაკეთო. ჯერ ეს ერთი მოდი დავაკონკრეტოთ. რისთვის გინდა ეს კაფე? რა უნდა ხდებოდეს ამ კაფეში? სად მდებარეობს ეს კაფე? კაფე პატარა, რას ნიშნავს 20 კვადრატია, 200 კვადრატია, 2000 კვადრატია, ვიღაცისთვის ეგეც პატარაა. ხო? ხუმრობ, მაგრამ მაინც, ანუ მაქსიმალურად პარამეტრები რომ გავწეროთ, ამას არსებითი ნიშნულობა. არ არსებითი ნიშნულობა, სად მდებარეობს? არ ვიცი, ხო, სადღაც მაგალ მთიან სოფელში იმდებარებს თუ თბილისის ცენტრში ხო აქვს განსხვავება, ხო? შეიძლება იქ ტურისტულ ზონაში გეგმავ, შეიძლება აქ გეგმავ. სხვადასხვა სამოქმედო გეგმა. კი ბატონო, მაშინ მე გეტყვი, რომ ჩემს საგვარეულო ტერიტორიაზე, ასე დავარქვათ, ჩემი დიდი ბებიის მიერ დანატოვარ ფარტში, რომელიც მდებარეობს სოფელ ვამისყანაში, გავაკეთო პატარა კაფე, რომელიც იქნება ტურისტებისთვის განკუთვნილი და ეს იქნება თავისი სასტუმრო, თავისი დასასვენებელი ადგილი, თავისი ეკო მიმართულებით. რეალურად ახლა აღმოჩნდა, რომ ერთი პატარა კაფე ძალიან ბევრი კომპანია. დიდი სასტუმრო ყოფილა. დიდი არ არის, პატარა ინფარქტებს არ მინდა გავცდე, რომელსაც დავშავე. მაგრამ მაინც სხვადასხვა მიზანია სასტუმროს გაკეთება და კაფეს გაკეთება. კი, სხვადასხვა არის. აი ხედა უკვე კონკრეტიზაციას რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს. ნამდვილად. კი, ნუ ის როდესაც პატარა გინდა და მე დიდი მოგინდება ხოლმე დაახლოებით ასე გამომივიდა. მაგრამ მოდი ვთქვათ, რომ მე მინდა რეგიონში გავაკეთო ესეთი პატარა ადგილი. ანაში რამდენად ტურისტული ადგილია და შესაძლებელია? ზოგადად ითვლება, რომ ასეთი ადგილები ტურისტებისთვის არ არის მიზანშეწყვეტილი, ეს სახელმწიფოს მიდგომა არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ეს არის სოფელი, სადაც მოიტაცეს დავით გურამიშვილი, ეს არის სოფელი, სადაც ფიზიკურად არსებობს ორბელიანების სასახლე, რაც ნიშნავს იმას თავისი გალავანით. კიდევ არის გარაყანძეების ნასახლარი, კი არა, როგორ შეიძლება ესე ითქვას, ნასასახლარი და მიმდინარეობს ამდგენითი სამუშაოები, ეს არის ანუ შესაბამისი რეკლამისა და პიარის და შეფუთვის შემთხვევაში მშვენიერი ადგილია. რაც ყველაზე მთავარია, ზუსტად 30 წუთში ხარ თბილისის ცენტრიდან. შესანიშნავ. და ახლა მოდი მითხარის რა არის საჭირო იმისათვის, რომ ეს მიზანი
იყოს ასრულდეს, შესრულდეს, მიაღწიო. ჩამოწერე აი პირდაპირ პუნქტები. პირველი პუნქტი, რომელსაც ალბათ ჩვენს მაყურებელსაც ძალიან ბევრი გეგმა აქვს და ჩემთან ერთად დაიწყებს ახლა თავისი აი ამ კითხებს უპასუხეთ თქვენ. გეგმების გაწერას აიღეთ თქვენს ვის გაქვთ გეგმა. პირველი მე რასაც დავწერდი, ეს არის ფინანსები, მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ რეალურად კონცეფციასთან დაკავშირებით მე პრობლემა არ მაქვს. მე შემიძლია ესე მთლიანად კონტენტის შექმნა და ამის მიმართულებით გავაგრძელო მუშაობა, მაგრამ პირველი კოლება, რომელიც მე მექნება ამ ყოველთვის გასაკეთებლად, ეს არის ფინანსები. და რა უნდა მოხდეს იმისათვის, რომ მოიპოვო ფინანსები? აქ არის რამოდენიმე პუნქტი, მოდი ასე ვთქვათ, A პუნქტი, B პუნქტი, C პუნქტი. პირველი ის დაუშვათ, რომ A პუნქტი სახელმწიფო მომცეს დაფინანსება. მეორე ეს შეიძლება იყოს გრანტი, რომელიც საერთაშორისო ორგანიზაციებმა შეიძლება როგორც ტურისტულ ობიექტზე გასცენ. მესამე ეს არის პირადი შემოსავლები, რომელიც უნდა გავზარდო იმდენად, რომ ეს ყველაფერი შევძლო. მეოთხე ეს არის ალბათ საბანკო კრედიტი. და მეოთხე კეთილი ბიძია, რომელიც ამ ყველაფერს დაფინანსებს ლამაზი თვალებისთვის. სპონსორი. არ ვიცი, კიდევ შეიძლება იყოს რაიმე პუნქტი, რომელიც დაუშვათ ფინანსების მოპოვებასთან იგივდებოდეს. ლატარიაში შემიძლია მოვიგო კიდე. მე ეს მეექვსე პუნქტი, ანუ ლატარიაში როგორ უნდა მოვიგო, ვიცი, ჯერ უნდა ვიყიდო ლატარიის ბილეთი, რომ მე ეს ყველაფერი მოვიგო. დანარჩენს მივხედოთ. შენ ახლა რამოდენიმე გზა ჩამოთვალე, შესაბამისად სიმარტივისთვის განვიხილოთ ერთი გზა, თუმცა იგივე სქემა შეგვიძლია ყოველი ამ პუნქტისთვის განვიხილოთ, ხო? რომელს აირჩევდი? რომელი არის ყველაზე რეალური შენი აზრით? სასურველი ალბათ იქნებოდა გრანტი, იმიტომ რომ ეს რამოდენიმე ჩემს ამბიციას დააკმაყოფილებდა. ერთი ის, რომ მე დავარწმუნე დონორი ორგანიზაციები, რომ მათ ფული ჩაედოთ ჩემს ბიზნესში. მეორე ის, რომ გრანტი არ ვრუნდება, ეს არის საჩუქარი რეალურად ამ ორგანიზაციის მხრიდან. და მესამე შეიძლება იყოს რაღაც, მაგრამ ასე უცბად არ მახსენდება. მოდი ავიღოთ გრანტი. ოკეი. და რა არის საჭირო იმისათვის, რომ მიიღო გრანტი? საჭიროა დაიწეროს პროექტი. საჭიროა მოიძებნოს კონკრეტულად ის ორგანიზაცია, რომელიც პასუხისმგებელია მსგავს შეთავაზებებზე. ანუ რას გულისხმობ? ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია არ მუშაობს დაუშვათ მცირე სასტუმრო ბიზნესზე. ან დაუშვათ დაიწეროს პროექტი. დაიწეროს პროექტი, დიახ. მოიძებნოს ორგანიზაციები, რომლებიც მსგავს პროექტებს აფინანსებენ, ხო? დავაინტერესო ესენი, რომ მაინც და მაინც ჩემს პროექტში ჩადონ თანხა, იმიტომ რომ შეიძლება ისინი ისევე როგორც სახელმწიფო თვლიდნენ, რომ ლამისყანა ვთქვათ არ არის ტურისტული ზონა. დაინტერესება. კიდევ რა არის იმისათვის საჭირო, რომ გრანტი მოიპოვო? კიდევ ალბათ ყოველდღიური მუშაობა ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ინოვაციები, რომელიც შემოდის ზოგადად როგორც წინადადებების სახით, ასევე იდეების სახით, შეიძლება იყოს ერთ-ერთი გამაძლიერებელი ამ ჩემი პროექტისა. ოკეი. ინფორმაციას დავწერ. და ყოველივე ამის საფუძველზე შესაძლებელია გრანტის აღება. კი. თუ გრანტი აიღე, შესაძლებელია ამ გეგმის გაკეთება. კი, და არის კიდევ ერთი რამ, რომელიც ვფიქრობ, რომ არსებითი არის ნებისმიერი პროექტის წამოსაწყებად და გასავითარებლად, ეს არის ხარჯთაღრიცხვა, რომ სწორად განსაზღვრო, რაში რამდენი გჭირდება. ბიზნეს გეგმა. დიახ, ბიზნეს გეგმა, ხარჯთაღრიცხვა, ბიზნეს გეგმა. კი ბატონო. ოკეი. შესაძლებელია რომ პროექტი დაიწეროს? პროექტის დაწერა შესაძლებელია, მაგრამ პირადად მე არ ვიცი როგორ უნდა დაიწეროს პროექტი. რა არის ამისთვის საჭირო? პირველი, ვისწავლო როგორ იწერება პროექტი, მეორე მქონდეს მაგალითი თუ როგორ შეიძლება დავწერო პროექტი და მესამე დავიქირავო ადამიანი, ვინც ყველაფერს ამას გააკეთებს. შესაძლებელია ამის გაკეთება და რომელი ყველაზე უფრო ადვილი იქნება? ყველაზე ადვილი იქნება დავწერო რაღაცის მიხედვით, იმიტომ რომ მე მომწონს, როდესაც ჩართული ვარ იმ საქმეში, რასაც ვაკეთებ. რა არის ამისათვის საჭირო? მოძებნო ადამიანი, ვისაც უკვე დაუფინანსეს ასეთი პროექტი. შესაძლებელია ეს? ალბათ კი. ალბათ თუ შესაძლებელია. Facebook გვერდზე დავწერ და გამოჩდება. ესე იგი შესაძლებელია. ესე იგი დაწერ სამოქმედო გეგმა, რომ
პროექტის დასაჭერად, დასაწერად საჭირო ადამიანი, ვისაც უკვე დაუწერია და მიუღია ხომ? მოგძებნო ადამიანი, რომელსაც აქვს განხორციელებული პროექტი. ანუ უყურეთ ალბათ ჩვენმა მაყურებელმა დააფიქსირა უკვე კითხვების თანამიმდევრობა, ხო? მიზანი რა არის ამისთვის საჭირო? შესაძლებელია თუ არა იმ ამ რაც არის საჭირო იმის მოპოვება და გაკეთება, თუ შესაძლებელია ხო ძალიან კარგი, თუ არა მაშინ რა არის ამისათვის საჭირო რომ ეს გახდეს შესაძლებელი და ეს რა არის ამისათვის საჭირო, რა არის ამისათვის საჭირო, რა არის ამისათვის საჭირო, შესაძლებელია თუ არა რომ შუალედური ან საბოლოო მიზანი იქნას მიღებული და ასეთნაირად იწერება გეგმა. სხვათაშორის ძალიან კარგი რჩევა ინგა ჩვენი მაყურებლისთვის, იმიტომ რომ ჩემ შემთხვევაში თქვენ ხედავთ როგორ მზრდის მე ჩემი კოუჩი ინგას სახით და მაძლევს გზას წავიდე ჩემი ბიზნესკენ. მაგრამ თქვენ შემთხვევაში მე არ გაძლევ შენ პოულო. მაგრამ შენ სვამი მკითხავს, რომელიც მე საკუთარი თავისთვის არ დამისო. სწორედ ეს მინდოდა მე თქვენ ჩვენი მაყურებლისთვის, რომ თქვენ უკვე გაქვთ მაგალითი, დიახ, როგორ უნდა მოიქცეთ კოუჩის დაუხმარებლად, მიხვიდეთ დავშათ თქვენი პროექტის განხორციელებამდე. თუმცა, ალბათ შენ სკოლაში ბევრად უფრო დაწვრილებით ასწავლიან იმ ყველაფერს, თუ როგორ უნდა ჩახვიდეს რა დეტალებამდე. ეს არის, მოდი ასე ვთქვა, ჩაბლონი, თუ როგორ შეიძლება მე პირადად ამის განაში დავიწყო ბიზნესი. ანუ პირველი, რასაც ვაკეთებ, ეს არის უნდა მოუძებნო ადამიანი, რომელსაც უკვე განხორციელებული აქვს პროექტი, მაგრამ ამაზე არ ჩერდები ბუნებრივია, ხო? კი და მეორე შენ თვითონ წერ მისი დახმარებით პროექტს, ხო? მე წერ მისი დახმარებით პროექტს. ანუ პროექტის შექმნა შესაძლებელია ამ ნაბიჯების შედეგად. ნამდვილად შესაძლებელი. გადავიდეთ მეორე პუნქტზე მაშინ. ეს არის ой, ვერ გითხულობ. მოდი დაინტერესება. პოტენციური დიახ დაფინანსებლის დაინტერესება. რა არის საჭირო რომ ეს მოხდეს? უნდა ვიყო საინტერესო ადამიანი, უნდა ვიყო თვითდაჯერებული ბიზნესმენი, უნდა ვიყო მოტივირებული ალბათ იმისთვის რომ დავამტკიცო ადამიანს რომ ის ფულს არ გადაყრის, ის ნამდვილად დაეხმარება კარგ საქმეს. А, შეიძლება ჩემი აზრი. რა თქმა უნდა. А, ესე იგი, ჩემი აზრით პირველ რიგში უნდა გაიგო რა კრიტერიუმებით აფასებენ ისინი, რა არის მათთვის, ხო? დიახ. მნიშვნელოვანი რომ შენ 10 ადამიანი დაასაქმო იქ, თუ რა, ხო? ან იმათი კრიტერიუმები რა არის? გასაგებია. და შემდეგ უკვე მე უნდა წავსდგე მათ წინაშე ამ ჩემი პროექტით. კი, და შენი აზრით აი ამ ორი პუნქტის შედეგად შესაძლებელია მათი დაინტერესება თუ რაღაცა რომ დავამატოთ კიდევ უფრო კარგ შედეგს მოგცემდა. ალბათ იმ ყველა პრიორიტეტის შესახებ უნდა მოვუთხრო, რომელიც მათთვის შეიძლება არ იყოს ცნობილი, იმიტომ რომ მე შიგნიდან ბევრად უკეთესად ვიცნობ მიმდებარე ტერიტორიას და ვიცი ტურისტულად რა იქნება მათთვის გამოსატეკი და საინტერესო, ვიდრე თვითონ ამ დაფინანსებლება. როგორ ფიქრობ ინგა, ხომ არ შევთავაზო მათ, რომ წამოვიდნენ ისინი ჩემთან ერთად, ნახონ ადგილი და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღონ გადაწყვეტილება. თუ ეს არ ხდება ხოლმე. მე არ ვიცი, არ მქონია შეხება ასეთ პროექტებთან, ამიტომ ვერაფერს ვერ ვიტყვი. თუმცა ალბათ უფრო ადვილად ჩადებენ ფულს იმაში, რომ ნახონ ეს ყველაფერი რა და როგორ არის. ან თვითონ მე მოვახერხო ან ვიდეო კადრებით, ან ფოტო სურათების გადაღებით წარმოვდგინო ის ყველა დადებითი ანუ კარგი პრეზენტაცია. კარგი პრეზენტაცია. კარგი პრეზენტაცია ალბათ ამ პროექტის ყველა მნიშვნელოვანი პლუსისა. კი, რა თქმა უნდა. რა პლუსები ესენი რომ ჩამოთვალო? ეს არის ძალიან ბევრი ბუნებრივი წყარო, რომელიც სასარგებლოცა, ლამაზიცა, გემრიელიცა და მოულოდნელიცა, იმიტომ რომ ეს თვითონ ადგილის პლუსები. ადგილის პლუსები. პლუსია ის, რომ სახლი, სადაც ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს, არის წინის წინასაუკუნეში აშენებული და ისტორიული. ისტორიული შენობა. კიდევ რა პლუსებია? კიდევ ის პლუსებია, რომ გარშემო არის ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი და არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც ნათლად გამოხატავენ როგორც ფიზიკურად, ასევე თავისი ქმედებით, რომ ეს არის სოფელი და აი ამ სოფელს აქვს თავისი ხიბლი და კიდევ რა პლუსია?
ის რომ ისტორიული სოფელია, როგორც უკვე გითხარი და შეიძლება ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი გაიგონ და თუნდაც ნახონ ერთ-ერთი სასახლე, რომელიც ფიზიკურად არსებობს საქართველოში, იმიტომ რომ ჩვენ ვიჭირს ამ მიმართულებით. კიდევ რა პლუსია? ლეგენდების სოფელია. კიდევ რა პლუსია? კიდევ ჩემია. კიდევ რა პლუსია? შენ ვინახარ? შენ რა პლუსები გაქვს? მე რა პლუსები მაქვს? არ ვიცი. ისე მივედით თვითგაუფასურებამ. ანუ ცნობადი სახე, ცნობადი პიროვნება, კულინარიული კუთხით განსაკუთრებით პოპულარულია შაინინა, მე ვიცი ხო? კი. და ესეც ხომ დიდი პლუსია, ანუ ერთია, როდესაც ადამიანი, რომელსაც არავინ არ იცნობს, ხო? კი, იმისთვისაც შესაძლებელია, მაგრამ შენთვის აი ამ ის ხარჯზე, ამ ცნობადობის და პოპულარობის ხარჯზე კიდევ ამ კუთხით მე არასოდეს არ განვიხილავდი ჩემს პერსონას როგორც ბონუსი, მართლა რომ გითხრა, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ამ აი იმისთვის რომ მე ვარ შაინინა, არაფერი არ გამიკეთებია. მე ესეთი უბრალოდ გავჩნდი, მე უცხოდ მომეცა საშუალება რომ ხალხს გავეცანიასე და მე ვფიქრობ, რომ ეს იმდენად ბუნებრივი მდგომარეობაა, ჩემი რომ არაფერი არ შეძენია. უბრალოდ მაგალითზე ვისაუბროთ, აი მე ინგა, ხო? ну, საკმაოდ კარგი გარეგნობა მაქვს, ხო, ცოტა გამხელილი ჯობია. საკმაოდ არა, ძალიან. და როგორ თვლი, ეს ჩემი ბონუსია ღმერთისგან აჩუქარი თუ არაფერი არ არის უფ რა მოხდა? არა, ესა ბუნებრივი მდგომარეობა შენი. ბონუსია, ჩემი რესურსია, ჩემი პლუსია. ვიღაცას ღმერთმა ცნობადობა აჩუქა, ვიღაცას გარეგნობა, ვიღაცას გამჭრია ხიჭკუა, ვიღაცას შრომის უნარიანობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის რესურსი, იგივენაირი რესურსი როგორც შენი ცოდნა, რაღაცა მატერიალური სახლი, კარი, ფული, რესურსი. ეს რესურსი უნდა გამოიყენო. ამაზე სამუშაოა სერიოზული ცალკე აი ამ გაუფასურებასთან დაკავშირებით. კარგი. და ამ ყველაფრის შედეგად შესაძლებელია რომ ადამიანები დაინტერესდნენ. მე ვფიქრობ, რომ უნდა დაინტერესდნენ, დიახ. თუ შესაბამისად შეიფუთა. რა თქმა უნდა. კი ბატონო, მომდევნო პუნქტი. ბიზნეს გეგმა. შესაძლებელია. რა არის? ბიზნეს გეგმა, კი, შესაძლებელია, გასაკეთებელია, მაგალითად, დეტალური საჭირო. ფაქტობრივი ანალიზი იმ სიტუაციისა, რომელიც არსებობს. თუ ვინცის ბიზნეს გეგმის დაწერა, ის დახმარება ისევ და ისევ. რა თქმა უნდა. ხო? მომდევნო პუნქტი რა გვაქვს? დაინტერესება აი აქ ვერ კითხულობ რა მიწერია. ეს მეხუთე? ეს ბიზნეს გეგმა არის. ბიზნეს გეგმა ინფორმაცია დაინტერესება პროექტი. ინფორმაციაში რა იგულისხმება? ინფორმაციაში იგულისხმება ის ნოვატორული მიმდინარეობები ტურიზმში თუნდაც, რომელიც თანამედროვე მსოფლიოში არსებობს, დიახ. იმიტომ რომ შეიძლება იგივე ეკოტურიზმი ძალიან საინტერესო იყოს გარკვეული და ეხლა რადგან მაინც გადაცემის ჩარჩოებით ვართ შეზღუდული, ხო? უფრო სწრაფად ვაკეთებთ. ზოგადად კონსულტაცია 1 საათია და სრულიად საკმარისია იმისათვის, რომ ამ ყოველგვარი კომენტარების გარეშე ადამიანს ეს დრო დაუთმო და მიაღებინო შედეგი და დააწერინო გეგმა. ნაბიჯ-ნაბიჯ გეგმა რა უნდა გააკეთოს? და ინგა, სანამ თქვენამდე მოვა, მას უნდა ჰქონდეს ასე ჩემსავით ჩამოწერილი დაუშვათ მონახაზი თუ რა უნდა, როგორ უნდა და რას ფიქრობს. და შემდეგ უკვე პირველია რომ იყოს მიზანი. რა არის მიზანი? რამდენად ჭირდება მიზანს კორექცია? აი, ჩემ შემთხვევაში აღმოჩნდა ეს უკვე ჩვენი სამუშაოა, რომ ადამიანს დავანახოთ, სჭირდება რეალურად ეს მიზანი, მისია და მისი სული და გული ამას მოითხოვს, თუ უბრალოდ თავსმოყვეული მიზანია, რომელიც არ ვიცი იგივე მშობლებმა ან სოციუმმა საზოგადოებამ უკარნახა და თვითონ რეალობაში არ უნდა. რამდენად მოდიან თქვენთან სკოლაში ადამიანები, ვისაც ბიზნესის დაწყება უნდა? იმიტომ რეალურად ფსიქოლოგი ასოცირდება ადამიანთან, რომელიც ეხმარება მას ფსიქოემოციური მდგომარეობის გაუმჯობესებაში ან თვით დამკვიდრებაში ან თვით რეალიზაციაში. მაგრამ რეალურად ეს ბიზნეს მიმართულება, რომელსაც ახლა ჩვენ საუბრობთ, შეიძლება არც იყოს ცნობილი ადამიანებისთვის, რომ თქვენ სკოლაში შეიძლება ამაზე მუშაობა. ზოგადად ეს არის კოუჩინგი, ახლა ჩვენ რაც გავაკეთეთ, ეს არის კოუჩინგური ტექნიკა, ხო, არა ფსიქოლოგიური. ფსიქოლოგიურის ჯერი დადგება მაშინ, როდესაც შენ ეს გეგმა გაწერილი გაქვს. მე გეუბნები ნინა, როდის გააკეთებ პირველ ნაბიჯს, მეორეს, მესამეს და მეუბნები, რომ ამას ხვალ, ამას თქვა სამ დღეში, ამას ერთ კვირაში, ამას ერთ თვეში იმექნება მზად და ეს ბედნიერი გეგმით გაგიშვის ახლში, ხო, პირობითად რომ თქვა და გავიდა ერთი დღე, ნინომ არაფერი არ შემატყობინა, რომ რამე გააკეთე და ორი დღე, სამი დღე და
აღმოჩნდება, რომ ადამიანმა იცის რა უნდა გააკეთოს, მაგრამ არ აკეთებს. რატომ? აი, აქ უკვე ფსიქოლოგიური ბლოკები ძრება. ეს არის წარმატების შიში, გამდიდრების შიში, ზედმეტი დატვირთვის შიში. ბევრი რაღაც შეიძლება იყოს, რაც შეიძლება მის შიში იყოს ყველაფრის, იმიტომ რომ მისათვის გონია, რომ ადამიანები, რომლებიც არ არიან, როგორ ვთქვა, პასუხისმგებლობის შიში და ბევრი რამ არსებობს ერთი სიტყვით და აი იქ უკვე დგება ფსიქოლოგიის რიგი, ფსიქოთერაპიული ტექნიკების რიგი, ოდესაც ამ დაბრკოლებებს აღმოვაჩენთ, აი იმას, რაც გამუხრუჭებს, აი უხილავ ბორკილებს, რაც ერთ ადგილზე გიჭერს, ამას იცილებ და მე იწებ ამ გეგმის მიხედვით მოძრაობას. ანუ ჩვენ აკონტროლებთ მე ამ ყველაფერს. კი, აბა რა, როდესაც ადამიანი იღებს ამ მომსახურებას, დიახო, ის მუშაობს კოუჩთან ერთად, ხო, თუ კი სადღაც დამუხრუჭდა და ბუქსაობს როგორ არის ქართულად, ხო? იქ უკვე ეს ფსიქოლოგიური დახმარება ჭირდება და შესაბამისად არის შედეგი. ხო, ჩვენ სკოლაში ჩვენ ადამიანებს ვასწავლით არამხოლოდ სტუდენტებს ჩემებს, ხო, არამხოლოდ ამ კოუჩინგურ ტექნიკებს, რომ მიზნისკენ როგორ, ხო, გზა როგორ დაინახოს ადამიანმა, როგორ დაწეროს გეგმა, არამედ ასევე ფსიქოლოგიური დახმარებაც, ხო, როგორ დაეხმარო, როდესაც ის გაიჭედა, როგორ დაეხმარო, როდესაც ის ვეღარ მოძრაობს თავის მიზნებისკენ, აი ამ უხილავი ბლოკების მოხსნა ქვეცნობიერიდან მათი ამოცნობა და განეიტრალება და ასე შემდეგ. კი. ინგა, თანამედროვეობა მოგვიტანა ბევრი ახალი ტერმინი. მათ შორის არის ერთ-ერთი ეს კოუჩი, რეალურად, იმიტომ რომ ჩვენ ფსიქოლოგის შესახებ ვიცით, რომ არის ასეთი პროფესია, მაგრამ ვინ არის კოუჩი? ეს არის და იმდენი კრიტიკა მოდის ხოლმე ამასთან დაკავშირებით. საკუთარი თავისთვის არის ეს კოუჩი თუ კოუჩი არის როგორც ბიზნესისთვის? რას სწავლობენ? ვინ არიან კოუჩები? კოუჩი ადამიანს ეხმარება, აი ამ სრულიად მარტივი, სწორი კითხვის დასმით, ანუ არაფერს არ ასწავლი, არაფერს არ კარნახობ, ეს არ არის კონსულტაცია. ნავიგატორია, მოდი ესე დავარქვა. ანუ შენ როგორც კოუჩი უსვამ კითხვებს და ამ კითხვებზე პასუხით ადამიანს ეხსნება გზა, აი თითქოს ერთი კარი გაიხსნა, მეორე, მესამე და ხედავ უკვე, ხო, როგორ უნდა იმოძრაო. აი ეს არის კოუჩის პროფესია, ახალი პროფესია, თუმცა ამერიკაში, ევროპაში უკვე დამკვიდრებული პროფესია. ჩვენთან ჯერ პროფესიათა ნუსხაშიც კი არ არის შეტანილი, თუმცა ჩვენ ამაზე ვმუშაობთ და მინდა რომ ეს მიმართულება როგორც ახალი პროფესია, ну, დიჯეის პროფესიაც არისო როგორც პროფესია, მაგრამ ახლა პროფესია. თან ძალიან პოპულარული. პრინციპში თვითონ ფსიქოლოგიც არისო, ოდესღაც, ხო, და ჩამოყალიბდა მე როგორც პროფესია. და აი ასეთნაირად მუშაობთ, კი ბატონო. ხშირად მოდის ხოლმე, რომ კოუჩი არის მწვრთნელი, ეს სპორტული ტერმინია და იქიდან და ქართული სიტყვა იხმარეთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არა, ეს არ არის მწვრთნელი, როგორც ასეთ, იმიტომ რომ სად იყო ახლა აი ამ ჩვენს მუშაობაში წვრთნა? რაში გაგწვრთვენი არაფერში? ჯერჯერობით ხო, წვრთნა სხვა რამეა კიდევ, ხო? და ამიტომ ეს სიტყვა ესევე თარგმანის გარეშე გადმოვიდა და არ არის ეს მწვრთნელი, არ არის ეს ტრენერი, არის კოუჩი. დამკვიდრდა ისევე როგორც არც ფსიქოლოგი არ არის ქართული სიტყვა, არც ადვოკატია ქართული სიტყვა, არც ეკონომისტი, არც ჟურნალისტი, მაგრამ ხო შემოვიდა ხმარებაში და დამკვიდრდა ენაში. იგივენაირად ეს ტერმინიც და ეს პროფესიაც შემოდის. ანუ რეალურად ადამიანი შეიძლება იყოს საკუთარი თავის კოუჩი, თუ მაინც და მაინც სხვისი უნდა იყოს. არა, როდესაც შენ ამ ტექნიკას ფლობ, ხა მე მაგალითად რა მიშლის ხელს, რომ დავიჯდე ნებისმიერი ჩემი მიზნისთვის, დავიჯდე ეს კითხვები დავისვა და ვუპასუხო და შესაბამისად დავისახო გეგმა. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი ვიცი და შემიძლია, ერთის მხრივ ცოტა სიზარმაცია, მეორეს მხრივ არის ის, რომ ჩემი სტუდენტების გამოცდა მინდა ხოლმე და პირად კონსულტაციებს, პირად სესიებს ვატარებინებ და მესამეს მხრივ და უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ როდესაც სპეციალისტი ხმარება, ეს არ არის მხოლოდ კითხვები, ის მთელი თავისი ყურადღებით არის, აი გარკვეულ აურას ქმნის, გარკვეულ ველს ქმნის, ენერგოინფორმაციულ ველს იმისათვის, რომ შენ მაქსიმალურად ნაყოფიერი იყო ამ შენ მუშაობაში და როდესაც რაღაცა მაქვს დასაგეგმი, მოსაგვარებელი, რაღაცას ვერ ვაკეთებ, მეთქი გოგოებ, უბრალოდ ტელეფონი იმას ხედი, განვასახიერე, Facebook-ზე მივწერ კურსდამთავრებულებს, გოგოებ, აბა ვის შეუძლია ერთი კარგი
სესია მაჯახოს, რომელიმე მომწერს, მე მცალია ინგა, იმათაც უხარია ძრომი. ინგას უტარებენ სესიას და აი ძალიან ნაყოფიერად აი დამაგეგმინებენ გეგმა, მიზანი, ნაბიჯ-ნაბიჯ და ასე შემდეგ, ასე. ამაზე არ საუბრობენ დაგეგმარა ვინმე დაგეგმარებაში. კი. და საინტერესო. კი, კი, რა თქმა უნდა. და არა მარტო ჩვენ ხომ ბევრი გეგმები გვაქვს. მალე გაგიმხელოს ძირფასო მაყურებლებო, ჩვენს გეგმებს, საინტერესო გეგმებს, გემრიელ გეგმებს და ომახიან გეგმებს და კი აი კულინოთერაპიასთან დაკავშირებითაც აი როგორ უნდა იყოს ჩემი და ნინოს თანამშრომლობა, ხო? ჩამოვაყალიბეთ, ჩამოვარაკრაკე, მე როგორ შენ მოგწერე ეს ყველაფერი, კი? გასაგებია. ეხლა მოდი ვისაუბროთ კოუჩზე, როგორც ასეთზე. არის ასეთი წარმოდგენა, რომ თუ ხარ მასწავლებელი, მოწოდებით უნდა იყოს მასწავლებელი, აღმზრდელი, რომ შენ ეს საქმე გამოგივიდეს კარგად. მოწოდებით უნდა იყოს ჟურნალისტი, რომ შენ ეს პროფესია კარგად შეისისხორცო. მოწოდებით უნდა იყოს გამომძიებელი, რომ შენგან კარგი გამომძიებელი დადგეს. ვინ უნდა იყოს მოწოდებით, რომ გახდე კარგი კოუჩი? მოწოდებით უნდა იყოს ადამიანი, რომელსაც მოწონს სხვა ადამიანების დახმარება. ჭკუის დარიგება? არ არის ეს, ჩემი აზრით აქ ჭკუის დარიგება არ იყო ახლა აი ამ არა, უბრალოდ ზოგადად როგორც მაყურებელი ისებს სხვა შეკითხვას. ესე იგი, პირველი რასაც ვასწავლი, ჩვენ ჭკუას არავის არ ვარიგებთ, არავის ნაცვლად არანაირ გადაწყვეტილებას არ ვიღებთ, მხოლოდ აი ადამიანი ამ კითხების მეშვეობით მიყვავს თავის შედეგამდე, ხო? და პირველი რასაც უნდა თავი დავანებოთ, ეს არის რჩევების მიცემა. იმიტომ რომ უფასო რჩევა არავის არასოდეს არ ჭირდება, ყველას აღიზიანებს. ეხლა თუ არ მკითხე და მოვედი და გითხარი, "ცი რა? აი ეს ვინ გეკითხება რა?" ხო. ამიტომ მესმის რომ თქვენ ბევრი იცით და ეს სტუდენტებს ეუბნები და მithmetes კიდევ უფრო მეტი გეცოდინება და ზუსტად იცი ადამიანს როგორ დაეხმარო, მაგრამ სანამ ის არ გთხოვს, კი არა და მეორეთ არ გთხოვს, ან მესამეთ ახლობლებზე ვამბობ. ხა უცხო ადამიანი ამაში მომსახურება და ფულს იხდის, ხო? მაგრამ ახლობლები ხო არიან? აი სანამ კარგად არ შეგეხვეწება, მანამდე არა. რა უცნაური რამ არის? მე კიდე მეგონა რომ შენ უნდა გრძნობდე გააბედნიერო ყველა მაჯისცემას, შენს გარშემო მყოფების და უნდა თავაზობდე ამას არაფერსებენ. როდესაც ასე თავს მოხოეული აი ეს არის. ანუ რაც უფრო ძალით სიკეთის მიყენებას არაფასებენ. აი ეს იმას არნიშნავს, რომ მათ ეს არ სჭირდება. შეიძლება ზოგი ძალიან მორიდებულია და ვერც გეუბნება მის შესახებ. არა? ნუ შენ შეგიძლია ითხოვდე და მოგეცება. დაახლოებით ეს პრინციპი არის, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. შენ შეგიძლია რომ უთხრა რომ იცი რა, მე შემიძლია რომ ამაში დაგეხმარო თუ გინდა, მთხოვე. მე მაგალითად ასევე უბნები ხოლმე ჩემს ახლობლებს. ან ვეტყვი რომ აი მე შემიძლია ეს გავაკეთო, ხო? თუნდაც თქვათ ჩემ სტუდენტთან უფასო კონსულტაცია გაგიკეთო. თუ გინდა და კი მინდა, მეუბნებიან და მომწერე რაღაც შემახსენე, როგორც შენ არ შეგიხსენებია, ისე იმას, ან უნდა ადამიანი იმისათვის რომ მიიღოს დახმარება და მიიღოს ცვლილებები, მზად უნდა იყოს ამ ცვლილებებისთვის. კი, ნამდვილად. ძალიან ხშირად არ ვარ თხოლმე მზად და როდესაც მზად ხარ, მაშინ არის ესე როგორც მშიერი მგელი რომ თვარეს შეხმოიზ რომ რა დახმარება გზამიჩვენეთ, ხო? აი როცა ამ მდგომარეობაში ადამიანი უკვე მაშინ თხოვს და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის რომ მიიღოს. ჩვენ ახლა ვატრიალებთ სიტყვას თხოვნა, რომელიც არის საკმაოდ ფაქიზი სიტყვა, მოდი მე ასე ვიტყოდი. ხშირ შემთხვევაში პირადი გამოცდილებით და შემიძლია ვთქვა, რომ ჩემთვის სხვა ადამიანისთვის თხოვნა საკმაოდ რთული და მძიმეა. შემდეგ უკვე მეორე სათხოვნელო, შეიძლება არც მივიდე, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ვიფიქრო, რომ ალბათ ვაწუხებ მას მე ამ თხოვნით და მოდი აღარ შევაწუხებ. ხო იცის რომ ჭირდება, იქნებ თვითონ დამინეკოს და დამიკავშირდეს. ამ ვერსიას გამორიცხავთ. ეს არის აღზრდის შედეგად ჩაბეჭდილი პროგრამა შენში, რომელიც არც თუ ისეთი წარმატებული. კი, გეთანხმები. არც თუ ისეთი წარმატებული, იმიტომ რომ ყოველთვის მე პირადად ასე ვხედავ, როცა უჭირს ადამიანს, მივდივარ და ვეხმარები. უთქმელად ხვდები რა ხდება. და ალბათ სხვისგანაც მოვითხოვ ამას, რომ თვითონ მიხვდეს, რომ მე რაღაცა მიჭირს. თუმცა აქ თელ ფილოსოფიებს არ ხდებ ხოლმე. ხედავ, ვაკეთებ. ამაზე მთავრდება ყველაფერი. არასწორია?
Ну, я хочу, чтобы этот захлопел схедал, да, хмареби, да, мартлац чирдеба, да, хмареба, да, из, ам, да, хмареба, с адекватура тирев, да, ругут, став смахуэл, седмет, мсрунвелло, басхо, да, мэри, ама, цалке, браз, дебиром, ай, мэ, ама, свак, этеп, чем, строс, да, энергия, с гахмарда, шенки, адлири, цархар, да, ама, сверхе, да, вхо, да, залиан, дит, гауге, брубас, да, хандахан, конфликт, цармашоп, схол, мэс, маграм. Меорес мхрив, ну, шеншек зле шеставаса. Так вот. Кинда, и мес шем зле, да шенкинда. И мы там взяли их шират мирабис, а та агребис проблема ца. Так, с дидангамом динаре. Нам делают. Равденец цориас. Что джунгли вообще в цовропте? Дают бери, не дают бери и беги. Вот именно. А мы там... Касагеби, я сеги, ола пришли зомиры, ва купила товары. Мне мартла берц арма бидгенди, ром даушат шейцлепо да, унда итхово, эртхел, орчелор, месамед могетсес. Тунца реалурат, чуэн цховребаши ро гадахедо, гадавло туали, асец хтеба. Пирвели вечерзе, ишуятат, камунаклисепис гарда, арабиш арапери арецлепо. Арис холме, ром, рагацат кивилит моди, сайт унда целемент роли дашорда, сапорел адамиас хода, уф, Сашинелеба, но программа, целиан уцеп дагехмареба, да ойлапеш дагенепс тавис адгилзе. Ту шесаригеблеби харт шеридеби, ту дасавицгебелия дагавицгдеба. Кинда, хо минда. Да ро карги гавугзавнес программа чанацერების сахит, да унда моицмино да гаакето техникები. Хо, акетебен? Ра ткма унда ара. Рато. Имитом ром, ай ром Этхова, эдебна, пули гада эхада, упромети албатоба и кнебода румгаг, этебда, видресе, мы максимум дагехмарата, вот мы схрамим до 3% ярак этебс. Сам сухарова цели, вот десять ицидак чирдеба, вот десять ткива тави, миди хараптияк ши, иду лоб цамас, моди хар сахши, цамас, иду лоб, ми ребда, дедам ромогирбейна, ага, эзгишуэлисо да, да ар ми его. Ეს ალბათ კიდე სხვა თემა არის შეიძლება ითქვას. Ჩვენ რეალურად დღევანდელი გადაცემა დავიწყეთ აი ამ ფურცელზე დაწერილი ფრაზით, რომ თქვენს ამჟამინდელ მიზნებს წარმატებით განახორციელებთ. Სიმართლე რომ გითხრა ინგა, მე აი ამ ჩამოწერილი პუნქტებიდან რომელიც მაქვს, მართლა მომეცა იმისი შანსი, რომ განახორციელო ეს ჩემი მიზნები და თორმე არც მკითხაობას და არც ესე ჩინურ სურვილებს არანაირი აზრი არ აქვს, თუ ხელს არ განძრევ და არ ჩამოწერ Реалу самокмедо. Гегмас ту сад ра родис рогор та ратомунда гаакето. Диди мадлоба, Инга, древандели дрисус, имито ро. Арги китхвебистис да магалитебистис. Диди мадлоба, дроебит, шеохтобит исе вертманец, клав са интересо китхвебит та ауцилеблат дагусвит ткуэни шекитхвебит чуэнц гуэрцит, дроебит. Дроебит.